დაავადებათა და კონტროლის ცენტრი კი მოსახლეობას სიცხესთან დაკავშირებით რეკომენდაციებს აძლევს. განსაკუთრებით რისკის ქვეშ იმყოფებიან ახალშობილები, ბავშვები და მოხუცები, ადამიანები გულ სისხლძარღვთა სისტემების დაავადებებით, ადამიანები ენდოკრინული და ნევროლოგიური დარღვევებით, ჭარბი წონის მქონენი ფიზიკური პირები, რომელთაც მუშაობა უწევთ არავენტილირებულ გარემოში და ალკოჰოლის ჭარბად მომხმარებლები. ამბირებს დაავადებათა ცენტრი ურჩევს იყვნენ სიგრილეში, კარგად კონდიცირებად გარემოში, ის განმავლობაში შეძლების დაგვარად მიიღონ დიდი რაოდენობით სითხე შეზღუდონ ალკოჰოლი და ზედმეტად კბილის სასმელი. Asta vezi de data ce îți spun.